ვიტი მარგოლაშვილი პრემიერს და პარლამენტის თავმჯდომარეს თავაზობს შეხვედრას და იმ ფაქტებზე საუბარს, რომელიც მას გიორგი პაპუაშვილმა მიაწოდა და ხსნით ჩვენ სტუმრებთან საუბარს. პირველი ჩვენი სტუმარი იქნება თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი, გენერალური მდივანი ალექსი პეტრიაშვილი. მე მას მივე სალმები, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსი, რომ ხართ ჩვენი გააცემის სტუმარი. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო სწორედ დღევანდელი სკანდალით, რას ნიშნავს, როცა ქვეყნის პირველი პირი, როცა ქვეყნის პრეზიდენტი აკეთებს ასეთ განცხადებას, რომ სამართალდამცველთა ჩარევით ხდებოდა მისი ოჯახის წევრზე ზეწოლა იმ მიზნით, რომ რაიმე სამხილი მოეპოვებინათ მისი ოჯახის წევრის სახლში ჩატარდა ჩხრეკა. მოგესალმებით ინგა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. მართლაც ეს ძალიან სერიოზული, ძალიან აღმაშფოთებელია ეს ფაქტი და ეს განცხადება, ძალიან დასაფიქრებელია. უმთავრესი და უმნიშვნელოვანესია, რომ ხელისუფლების მხრიდან უნდა იყოს გამოვლენილი პოლიტიკური ნება, უნდა იყოს გამოვლენილი პოლიტიკური ნება იმისათვის, რომ სამართალდამცავმა სტრუქტურებმა კონკრეტულად აიღონ პასუხისგებლობა. მე არ ვარ საქმის კურში, ვიზია რომელ უწყებაზია საუბარი, რომელ სამართალდამცავებზია საუბარი, მაგრამ პრეზიდენტი საუბრობდა ძალიან კონკრეტულად, ძალიან მკაფიოდ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით და ეს უკვე რეალურად მართლაც, როდესაც საუბრობს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე, როდესაც საუბრობს საქართველოს უმაღლესი მთავარ სარდალი, ქვეყნის პრეზიდენტი, როდესაც საუბრობდით ჩვენ ოპოზიციონერები ამის თაობაზე, ჩვენს წინააღმდეგ განხორციელებულ თვალთვალზე, უკანონო მოსმენაზე, ჩაწერებზე და ასე შემდეგ, ამას რა თქმა უნდა ესე მარტივად ცდილობდნენ სახელისუფლებო ძალის წარმომადგენლები, რომ ეს გაებათილებინათ, გაემარტივებინათ და ყველაფერი. ეს ჩვენი ოპოზიციური ესე ვთქვათ აზროვნებისთვის და განწყობისთვის დაებრალებინათ, მაგრამ დღეს რეალურად ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან სერიოზულ სახელისუფლებო სკანდალთან. მე მინდა გამოხატო და გამოთქვა იმედი, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი შესაბამის რეაგირებას გააკეთებს და შეხვედრას, რომელსაც გეგმავს საქართველოს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან, მოყვება კონკრეტული გაგრძელებები, კონკრეტული პასუხისგებელი პირების გამოვლენით და საზოგადოებამ უნდა დაინახოს, რომ ეს ქვეყანა მართლა ჩალით არ არის დაფარული და ის ტრადიცია, მახინჯი ტრადიცია, რაც დამკვიდრდა წინა ხელისუფლების პირობებში, დღეს ერთხელ და სამუდამოდ სერიოზული ნაბიჯი გადაიდგმება და აღიკვეცება. თუ ეს ესე არ იქნა, თუ ამ ფაქტმაც ისევე ურეაქციოდ ჩაიარა, მაშინ მე აღარ ვიცი უკვე მართლა, როდესაც ამაზე საუბრობს პრეზიდენტი და არ მოყვება ამას რეაგირება. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, აუცილებლად გამოვა სახელისუფლებო ძალების წარმომადგენლები და ისევე როგორც საკონსტიტუციო თავმჯდომარის განცხადების შემთხვევაში, აკაც დაიწყება, რომ ეს არ შეესაბამება რეალობას, ეს არის ტყუილი და ეს არის პოლიტიკური სპეკულაცია, მიმხრობა ამა თუ იმ პოლიტიკური ძალისადმი და მათაც კიდევ რაღაც ფანტაზიის ნაყოფებს გამოავლენენ. მაგრამ ეს არის ძალიან სერიოზული ფაქტი, ძალიან, მე არ ვიცი მართლაც ნამდვილად რა სისწრაფით უნდა მოახდინოს ხელისუფლებამ რეაგირება კონკრეტული ადამიანების ხსნის. რა რეაგირებას ელოდებით პირადად თქვენ, რომ მოახდენენ, ბატონო ალექსი? მან თქვა, რომ სამართალდამცველთა ჩარევით, სიტყვა სიტყვით თქვა ასეთი რამ. რა რეაგირებას ელოდები და თქვენ როგორ ფიქრობთ, როცა ქვეყნის პრეზიდენტი ამბობს, რომ მისი ოჯახის წევრზე მიდიოდა ზეწოლა სამართალდამცველთა ჩარევით? ეს იყო შემთხვევითი ხომ არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს იყო ერთგვარი ანგარიშ სწორება პრეზიდენტის მიმართ, რომელსაც აღარ ელაპარაკება ბიძინა ივანიშვილი? აქ ჩვენ ეხლა ვარაუდების გამოთქმის და სპეკულაციებისთვის არ ვართ ინგა. პრეზიდენტმა ძალიან მკაფიოდ დააფიქსირა, რომ სამართალდამცველთა ჩარევით იყო. სამართალდამცველები ეხლა ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ სახელმწიფო უსამთავრობოების სამსახურის
წარმომადგენლები იყვნენ, ამაზე უკვე ძალიან მკაფიო პასუხი უნდა გაქვს აღმასრულებელი ხელისუფლების მეტაურმა. უნდა გამოვიდეს, ან მიიღოს ზომები და დაისაჯონ ის ადამიანები და ეს არის უმთავრესი, იმიტომ რომ ესე ვერ გაგრძელდება. პერმანენტულად ახლა ამაზე მაღალი თანამდებობის პირი ქვეყანაში არ არსებობს. რეალურად ეს არის პირდაპირ წესით არჩეული ხალხის მიერ არჩეული ქვეყნის პრეზიდენტი უმაღლეს მთავარ სარდალი. საუბრობს ქვეყნის პრეზიდენტი იმის თაობაზე, რომ მისი ოჯახის წევრის მიმართ ჯერ იყო, როგორც ახლა მე მოვისმინე, იყო ჩხრეკა, შემდეგ ეს იყო სახში ჩხრეკა, პირადი ჩხრეკა, სახში ჩხრეკა, ყოველგვარი სასამართლოს დადგენილების გარეშე და კი, პრეზიდენტმა თქვა იმ იმედით, რომ იქრამეს იპოვიდნენ. ანუ მარგველაშვილს ეჭვი აქვს, რომ უმიზეზოდ მოხდა, ანუ იმ იმედით, რომ იქრამეს იპოვიდნენ, მაგრამ იქ ვერაფერი იპოვეს. ბატონო ალექსი, ერთი კითხვა მინდა დაგისვა. თქვენ მართლა გჯერათ, რომ ეს ფაქტი ან იგივე პაპუაშვილის მიერ პრეზიდენტისთვის წოდებული ფაქტები იქნება გამოძიებული. მოდით მე შეგახსენებთ მარტის თვეს, როდესაც ქვეყანა მოიცვა სრულიად მუქარებმა ზეწოლამ და შანტაჟმა პირადი ცხოვრების კადრებით გამოქვეყნებით. ეს ძალიან ბევრ ადამიანს შეეხო, მაგრამ დღემდე მე ვიყავი ერთ-ერთი მათგანი, ვიზეც მიდიოდა ეს მუქარები, მაგრამ მე დღემდე არ მიმიღია გამოძიებისგან პასუხი, რა მოხდა, ვინ გვემუქრებოდა, ვინ ემუქრებოდა და ვინ მოუწყო ის ყველაფერი იმ ადამიანებს, ვისაც მოუწყო. მე მაინტერესებს, თქვენ მართლა გაქვთ იმის იმედი, რომ ეს იქნება გამოძიებული? ინგა, მე მინდა უბრალოდ თქვენ ასევე გითხრათ და მაყურებელსაც შევახსენო, რომ იქ ერთის ხრივ არის საქმე გვაქვს ვირტუალურ სამყაროში, სოციალურ ქსელებში, YouTube-ში, რომელსაც თავისი სირთულეები აქვს დამნაშავეების გამოვლენის თვალსაზრისით. ამის განხორციელება, აღსრულება მართლაც ჰიპოთეტურად შეიძლება, რომ ეს გაკეთებულიყო და ტექნიკურად რა თქმა უნდა ეს შესაძლებელია სხვა ქვეყნიდან, ოღონდ დაკვთავარია ვისი დაკვეთით ხორციელდებოდა და ვისი ვინ იდგა ყველაფერ ამის უკან. იქ თუ არის სირთულეები გამოძიებასთან დაკავშირებით, აქ ძალიან კონკრეტულად საქმე ეხება კონკრეტულ სულიერ ადამიანებს, კონკრეტულ უწყებას ჩვენი ქვეყნის ფარგლებში. ეს არ არის ხო რომელიღაცა X ქვეყნის რაღაცა ვირტუალურ სამყაროში არსებული რობოტები, ეს არის რომელსაც ხავდა მონაწილეები, ამას ამბობთ, ანუ ღიად მიდიოდა ეს ყველა. რა თქმა უნდა, ამას ხავდა მონაწილეები, ახლა პრეზიდენტს რა თქმა უნდა აქვს ამის სრული საფუძველი ისაუბროს და მის არ არის გაკვირვა, არც მე არ გამაკვირვა. არც სახელისუფლებო ძალის წარმომადგენელს არ გააკვირვებს კიდევ, ამას არ დაადასტურებს ნამდვილად პირდაპირ ეთერში, თორე არც პარლამენტის თავმჯდომარეს გააკვირვებს და ეს და არც პრემიერ-მინისტრს კიდე, თუ ძალიან გაინტერესებს. მაგრამ ყველაზე მთავარი ახლა არის რეაგირება. ჩვენ რომ გქონდეს პოლიტიკურ ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებს ოდნავ მაინც იმის განცდა, იმის წმენა, რომ მართლაც ხელისუფლებას აქვს სურვილი ამ ძალიან სერიოზული პრობლემის, ქვეყნის წინაშე მდგარი სერიოზული პრობლემის მოგვარების, უნდა მოხდეს ძალიან აქტიური ჩარევა, გამოვლინდეს კონკრეტული ადამიანები, გამოვლინდეს მერე ვინ იდგა ამ ყველაფრის უკან და მოხდეს მათი დაშლა. ბატონო ალექსი, მაგრამ მესმის, თქვენ ამბობთ, რომ არიან კონკრეტული მონაწილეები, მაგრამ ერთი წუთი შეგაწყვეტინებ, თქვენ არ ხართ პრეზიდენტი, მაგრამ ხართ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის აქტიური ლიდერი. თქვენ ზეც ხორციელდებოდა თვალთვალი, მე მახსოვს ეკა მიშოლაძის თქვენი მეუღლის განცხადებები, რომ სპეცსამსახურების მიერ მიდიოდა რაღაც პირადი ცხოვრების გარკვევა, თვალთვალი, გადაღება, მიყურადება. აი თქვენ ამდენი თვე გავიდა მის მერე, თითქმის ერთი წელი გავიდა, ხო? მიიღეთ ამაზე პასუხი? რატო გეკითხებით? ეხლა თქვენ არ ხართ პრეზიდენტი, მაგრამ არც რიგითი ადამიანი არ ხართ, ხო? მე ნებისმიერ შემთხვევაში მინდა გითხრათ ინგა, რომ დიდი პროგრესი ამ მიმართულებით, აი მე გამოძიების
არ ყოფილა იყო გამოკითხვა ჩემი მეუღლის ჩემი გამოკითხვა შედგა პროკურატურაში მაგრამ ის რომ ვინმე გამოვლენილიყო ვინ იდგა ამ ყველაფრის ამ ვაიბერის მიმოწერების გაშიფრვის ამ ყველაფრის უკან ეს არ გამოვლენილა ეს არ დადგენილა ეს კითხვები პასუხი გაუცემელია და ჰაერში გამოკიდებული მაგრამ მიუხედავად ამისა მე მაინც ერთი რიგითი მოგტავი ვარ ნებისმიერ შემთხვევაში და დღეს უკვე საქმე ეხება კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტს და მისი ოჯახის წევრებს. მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში რომ არავის ამ ძალოვან სტრუქტურაში არ ეყოფოდა ორი თავი იმისთვის არ ეკნებოდა ნამდვილად რომ ესე დამოუკიდებლად თავის თავზე აეღო ეს ქმედება და განეხორციელებინა პოლგვარი რო არ ყოფილიყო ეს ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებთან შეთანხმებული ამას ახო ერთ მნიშვნელოვნად შემიძლია გითხრათ რომ ამის უკან იდგა ძალიან ბატონო ალექსი, მე როგორ ჟურნალისტმა, როდესაც ამ ამბებზე საუბრის შემდეგ პრეზიდენტმა ახსენა კორცხელი და ძალიან ბევრი ისაუბრა კორცხელის ინციდენტზე, გავიგე როგორც მინიშნება ადამიანზე, ვისაც ოპოზიცია დღესაც დღემდე აბრალებს, რომ მან გააკეთა იქ ჩაყვანილი სპორტსმენების მობილიზება, ანუ საუბარი მაქვს ვიცე-პრემიერ კახიკალაძეზე. თქვენ თუ გაიგეთ ისე რომ მარგველაშვილის მინიშნება ეხებოდა ქვეყნის ვიცე-პრემიერს. კორცხელზე როცა საუბარი. არ ვიმარჩიელებ ნამდვილად ინგა, მე მაპატიეთ, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ. მე გავიგე ძალიან კაფიოთ ხელისუფლების ზოგადად. ზოგადად ხელისუფლების გზავნილი რომ ამ საქმის გამოძიებას და ბოლომდე მიყვანას არაპირებენ. ეს არის ძალიან ცხადი, ძალიან ისეთ მარტივ მაპატიეთ ამ სიტყვისთვის გალაითებულ ვითარებაში მიმდინარეობს ეს ყველაფერი გამოძიება ისიც ყველაფერი ეს არის საზოგადოების და საერთაშორისო თანამეგობრობის ზეწოლის დამსახურება და კორცხელის ინციდენტის გამოძიების არავითარი იმედი არ მაქვს მე ამიტომ კონკრეტულად ზოგადად ჩემთვის ამ ყველაფრის უკან ან რაც არ უნდა მძაფრი განცხადებები გაკეთებულიყო თუნდაც იგივე პრემიერ-მინისტრის ხრიდან, ყოფილი პრემიერ-მინისტრის ხრიდან და დაგმობა მოხდა ამ კორცხელის ინციდენტის, ეს არის ზოგადად ხელისუფლების პასუხისგებლობა, გამოძიებაც პირველ რიგში და ბოლომდე მიყვანა უნდა ყოფილიყო მათ ინტერესში, მაგრამ როგორც ჩვენ უყურებთ, ამის არავითარი პერსპექტივა არ არსებობს. ამიტომაც ვიძახი, ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში სხვა ოპოზიციონერებთან მიმართებაში მე ცოტა ხნის წინ გავაკეთე განცხადება, რომ ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატებთან მიმართებაშიც იყო გარკვეული მცდელობები, დაშანტაჟების, რომ მათ ვარი ეთქვათ თავის არჩევნო კამპანიაზე და ასე შემდეგ, მაგრამ აქ კონკრეტულად საქმე ეხება უზენაეს უკაცრავად საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს და საქმე ეხლა უკვე ეხება საქართველოს პრეზიდენტის ოჯახს და მისი ოჯახის წევრებს. საქართველოს ჩვენი ქვეყნის პრესტიჟის საქმეა უბრალოდ რომ საქართველოს ხელისუფლებამ გამოიძიოს, გამოავლინოს და მართლაც მიიღოს გადამწყვეტი და გადამჭრელი ზომები. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერს ექნება ყველა განცხადება საქართველოს ხელისუფლების მაღალი თანამდებობის თუ უმაღლესი ხელისუფლების მხრიდან აღმასრულებელ ხელისუფლებას გულისხმობ ეგნება ჩალისფასი მადლობა გამოვლენ განცხადებებს გააკეთებენ ამ ჩალისფასი ეკნება როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის და პოლიტიკური ძალებისთვის ისე საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც მადლობა ბატონო ალექსი მე წარმატებას გისურვებ თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივანი